ამ ქვეყანაში შიშველის სიმართლის თქმა მეკისრება მე. ეს ისევ ჩემი სათქმელი ხდება სიმართლე, რის გამოც ბილანსღები მასხავენ უამრავ ტალახს, ტლაპოს, გესლს, შხამს იმისათვის, რომ რამდენიმე წლის შემდეგ თქვა, რომ ვაიმე რა მართალი იყავ. ასე გეუბნებოდით წინა რეჟიმების დროს, რომ არ შეიძლება მაგათი არჩევა, მაგათი მოყვანა, დავიღუპებით, დავიქცევით, ასე წიკვინებდნენ, ასე ილანძღებოდნენ, ასე გესლს ანთხევდნენ. ამგვარად ვამბობდი სრულ სიმართლეს საშინაო გეოპოლიტიკურ საგარეო ღირებულებით, სოციალურ, ეკონომიკურ, პიროვნულ ყველა საკითხზე. და ყოველთვის ვიღებდი ფურთხს და ტლაპოს. ნუ როგორც ჩანს, ეს ბედი დამეწერა და ამიტომ ვერც დღეს ვერ ავწდები ჩემი მისიის შესრულებას და პირდაპირ გეტყვით, რომ რუსეთის სპეცოპერაცია სახელწოდებით შევინარჩუნოთ საქართველოს საპატრიარქო გავლენის სფეროში დღეს განხორციელდა. სპეცოპერაცია დაიგეგმა 10 წლის უკან დაახლოებით აი ესე 17 ივანიშვილის მოსვლისთანავე ეს პარალელურ რეჟიმში მიდიოდა, მოიყვანეს თავისი პოლიტიკური ხელისუფლება და კრემლს ასევე გადაწყვეტილი ჰქონდა საპატრიარქოს ტახტზეც თავისი აღეზევებინა, რადგან მთლად კმაყოფილი ილია მეორით არ იყვნენ არაერთხელ მithქვავს მოსკოვში, რადგან ის წარმოადგენდა ფიგურას, რომელსაც იოლად ვერ მართავდი, ხელს ვერ წამოარტყავდი, კი იყო საპატრიარქო მაშინაც პრორუსული გავლენების მატარებელი და იქაური გადახრებით სავსე, მაგრამ თვითონ პატრიარქის ფიგურა მოსკოვს აღიზიანებდა უმართავობის და დაუპროგნოზებლობის გამო, როგორც თვლიან კრემლის წრეებში და ეს მე ახლა პირადადაც მომისმენია მოლაპარაკებებისა თუ შეხვედრების თუ ისეთ ასთა ურთიერთგაზიარების დროს მე გითხარით ადრე ისგან მოისმინე და როგორ. აი მაშინ დაიწყო სპეცოპერაცია დავსვათ ჩვენი პატრიარქი და სწორედ ხელმძღვანელობდა ამ პროცესს ივანიშვილი, ჩხარტიშვილი, ეს შარდოვიც რო ეძახიან ოჯახური ღირებულებების დიადი დამცველი, ისე რა ქვია, ვასაძე, უშუალოდ მათ ჰქონდა დავალებული კრემლიდან, რუსეთის სპეცსამსახურებიდან, ის რომ მოეხდინათ ილია მეორის ჩანაცვლება მათვის უფრო მისაღები ფიგურით და მათვის მისაღებია, პირდაპირ ვთქვათ, ყველა ფიგურა, რომელსაც არ ექნება სახე, წინამდგომის გაწევის უნარი, ქარიზმა და ის დაუძლეველი ბარიერი, რაც იმპერიულ ინტერესებს კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს და ახლა საქართველოს შემომტკიცება, რომ პუტინის რეჟიმის განსაკუთრებული ინტერესის საგანი იყო ყოველთვის და ახლა ავიდა უმაღლეს ხარისხში ეს. უმაღლეს ხარისხში, რადგან კრემლმა კატასტროფული ტემპით დაკარგა მოკავშირეები, მთელი შუა აზია, მათ შორის დაუჯერებელი სომხეთი და აზერბაიჯანი, სამკუთხედი მოსკოვი, პეკინი, თეირანი, წვერი ჩამომტროულია ირანი, აიათოლების, ნუ პრაქტიკულად გასწორებულია სტრატეგიულად მიწასთან, ეს კრემლზე იყო უპირველესად დიდი დარტყმა, დაკარგა ვენესუელა, თანაც სამარცხინოთ, რომ პირდაპირ გაიტაცეს მათი მოკავშირე სატელიტი პრეზიდენტი მადურო საწოლი ოთახიდან მეუღლესთან ერთად, დიახ, დაკარგა ნუ მანამდე სირია, უკრაინაში ვერ განახორციელა ბლიცკრიგი და დაკარგა უკრაინის მართლმადიდებლური ეკლესიის კონტროლი ეკლესიაზე, იქ შეიქმნა დამოუკიდებელი უკრაინის ავტოკეფალური ეკლესია, აი ფილარეტის ხელმძღვანელობით, რომელსაც თავის დროზე თავის აცთულიდან, მაგრამ ფილარეტს აღმოაჩნდა ის უნარი, რომ აქამდე მიიყვანა საქმე, ანუ უკრაინის დამოუკიდებელ ეკლესიამდე, დაკარგა სულ რამდენიმე კვირის წინ ორბანის რეჟიმი, რომელიც გახდათ მათი იმედი ევროკავშირის შიგნით, რათა სანქციები არ განხორციელებულიყო, უკრაინას არ გაწეოდა შესაბამისი დახმარება
და არ დასანქცირებულიყო ბიძინა ივანიშვილი. ესაც დაკარგა. და დღეს ქულების ჩასაწერად ვლადიმერ პუტინს დარჩა საქართველო, მისგან იავარქმნილი არაერთხელ საქართველო, რომლის 20% ჩამოტეხა, სადაც შექმნა, მისი აზრით, დამოუკიდებელი ორი სახელმწიფო, სადაც დასვა დანარჩენ 80% ტერიტორიაზე სავისი სატელიტი მონა ივანიშვილის რეჟიმი, ყველაფრის მყადრებელი ერის წინამდებ და ყველაფრის გამკეთებელი, რაც უკავშირდება გრევას, დამოუკიდებლობის, თავისუფლების, მომავლის და გეოპოლიტიკის საქართველოს სასარგებლო გეოპოლიტიკის ამას ვამბობ. და ჩვენა დავრჩით სატრაბახოთ პუტინისათვის, რომ აი რა გინდათ. კი დავკარგე შუა აზია, კი დავკარგე სომხეთი, კი ვკარგავ აზერბაიჯანს, კი დავკარგე ის ორბანი, კი დავკარგე სირია, კი დავკარგე მადურო, კი ვკარგავ კუბას. კი მოიყვანე ნატო ფინეთში და ნორვეგიაში და სკანდინავიაში, კი ვერ დავიფყარი უკრაინა. მაგრამ აგერ საქართველოს ჩვენია რა გინდა. საქართველოს ზვარაკია. და არა მარტო პოლიტიკურად მოახდინე ამ ქვეყნის ანექსირება და მოგიძღვენი თქვენ რუსო, დიდპყრობელო, შოვინისტო, ამორჩეველო, სიამაყე ჩემო, არამედ აგერ საპატრიარქოს კი არ გაუშვი ხელიდან და დავსვი მაინც ის პატრიარქი, რომელიც რუსეთის გეოპოლიტიკურ ინტერესებში იჯდა და რომელიც ხელს შეგვიწყობს სოფლიო მართლმადიდებელ პატრიარქთან დაპირისპირებაში და ქრისტიანული სამყაროს მართლმადიდებლურ ნაწილში იქნება ჩვენი მოკავშირე და პლუს ქვეყნის შიგნით იქნება რუსული დიდების პროპაგანდისტი. რუსეთის გავლენის მნიშვნელოვანი ფაქტორი ქართულ პოლიტიკაში და ნებისმიერ არჩევნებში მამაუები ირბენენ ჩვენს მიერ რეკომენდირებული ხელისუფლების მხარდასაჭერად თავის გამოლენჩებულ მრევლში, ვისაც ეს ეხება, რათა დაარწმუნონ, რომ რუსეთთან გზა და ხიდი არის ერთადერთი გადარჩენი საქართველოს. ამ დროს სოფლიო ათის კოსმოსში დედამიწაზე ეწყობა ახალი მართლ წესრიგი, ახალი გზებით, ახალი ტრასებით, ახალი მარშრუტებით, მილიარდიანი ინვესტიციებით, 300 მილიარდი ინვესტიცია ამერიკამ უზბეკეთში წაიღო მარტო, რომელიც აქ უნდა მოსულიყო წესით. ხო, 9 მილიარდი ინვესტიცია ევროპამ ერევანში ჩადო იმისათვის, რომ აქ პირობები ვერ ნახა. ანაკლის სპორტი გააჩერეს, გაყინეს იმის გამო, რომ რუსეთიდან არ იყო ნებართვა და ამისათვის მთელი შუა აზიის და ამერიკა-კავკასიის ტვირთები გადადის ზანგეზურზე და კარგავთ ჩვენ მომავალი განვითარების საშუალებას. ანუ ვიმეორებ, მე ახლა შიომუჯირის წინააღმდეგ კი არ გამოვდივარ, არ ჩათვალოთ, რომ მიტინგს ვატარებ და შემშურდა მისთვის ეს თანამდებობა. იმედი იმასაც რა დამავრალებენ, რომ პატრიარქობა რამენერად მე მინდოდა და ამის გამო დავიბოვო. მე სისტემაზე ვსაუბრობ, რომელიც სისტემის გეოპოლიტიკური სისტემის მსხვერპლი ვარ, ჩვენს პიროვნულად, სახელმწიფოებრივად და სამწუხაროდ სარწმუნოებრივადაც, სარწმუნოებრივად რა გაგებით. ის ორგანიზაცია, რომელიც აწარმოებს ღვთისმსახურების პროცედურებს და ევალება სულიერი მწყემსობა ჩვენი, იმართება ჩვენი მტრის და ოკუპანტის ცირციდან და დღეს დილით როგორც კი ასე ვთქვათ, შევხედეთ ტელევიზორს, ალბათ თქვენს ყურადღებით იყავით, მართლა ესეთი მნიშვნელოვანი დღე იყო ამ გაგებით, რომ მოლოდინის, პრინციპში ახლა ჩვენ ძირითადად ვიცოდით, იქ რა მოხდებოდა, ვიმეორებ 9 წლის წინ პატრიარქი მოსკოვმა და ივანიშვილმა გადააყენეს ილია მეორე და დაუნიშნეს მოსაყდრე დაუნიშნეს დღევანდელი ოფიციალური პატრიარქის სახით, რომლის გარეშეც ილია მეორე ვერ იღებდა ვერანაირ გადაწყვეტილებებს, იყო ფაქტურად ტყვე დაყვანილი, მძევალი, მე ვარ თვითონ ამის შემსწრე, როდესაც არ შემხვდა შიოს გარეშე და ის თავზე გვადგა, მოკლედ კაცრი ზედამხედველივით საუბრის დროს და ჩვენ ახლა ყოველთვის საუბრობდით ერთი ერთზე, მე და პატრიარქი 35-40 წელია და მე უკვე მივხვდი, რომ აქ სხვა ხალხის ჯრამული ისმოდა და სხვა იწყებოდა მომავალი. ამას დიდი მიხვედრა არ სჭირდებოდა და რა თქმა უნდა სამწუხაროდ რეალობაც ასეთი აღმოჩნდა, რისი გვირგვინი პრაქტიკულად დღევანდელი დღე გახდა და დილით ალბათ რომ შეხედეთ თქვენ სამების ეზოს, თქვენ დაინახეთ მთელი რუსეთის უშიშროება გამოფენილი
ყოველგვარი მორიდების ან კონსპირაციის ან თქვათ რაღაცა დაზორვასაც აქვს თავისი ეტიკეტი, ახლა ისეთი საბჭოთა მზვეროები რო იყვნენ აბელი და თუნდაც ის რიხარდ ზორგე იაპონიაში დელიკატურობის და კონსპირაციის და ეთიკის და დიპლომატიის მაგალითს წარმოადგენდა, ხო, წლები გავიდა ვერ გაშიფრეს. პირდაპირ გამოეფინა ეს კგბ-ს უძველესი აგენტი, პირველი მივიდა, ხაინდრავა, სადაც ხაინდრავა, იქ როგორ შეიძლება იყოს სიწმინდე, იქ უნდა ეკურთხოს მისი განავალი ნაბიჯები. ეკურთხოს, რომ ეშმაკებისგან განიწმინდოს ის ბილიკი. პირველი ხაინდრავა, რომელიც 80-იანი წლებიდან კგბ-ს თანამშრომელი იყო და კგბ მიუშვა 9 აპრილის მიტინგის გადასაღებად, რა დროსაც მან მოახერხა დაპიარება როგორც ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლის, იმიტომ რომ გადაიღო კგბ-სთვისაც და მიტინგის მონაწილეებისთვისაც და შემდგომ რაც გააკეთა იცით, სისხლია მის მიერ განვლილი გზა, ეროვნული სისხლი, ეროვნული უბედურება ქართველების მკვლელობას, ოსების მკვლელობა დაცხადებდა და მსოფლიოს მხრიდან იმისათვის რომ აი თურმე პატარა ერებს ჩაგრავდა, ხოცავდა, აქ რამდენი გადატრიალების დროს რამდენი ხალხი დახოცა და რა შეერაღებული ფორმირებები დარბოდა, აფხაზეთი ამან დაგვაკარგია, ოსეთი ცხინვალე ამან დაგვაკარგია, ბოროტესი არსება და ეს იყო დღეს ერთ-ერთი თავარი ასე ვთქვათ დელეგატი სამოქალაქო საზოგადოებიდან პატრიარქის არჩევის პროცედურებში. მაკა ასათიანი, რომლის ოჯახი, მისი მეუღლე გოგელია, რუსეთში მსხვილი ნავთობ მაფია FSB-ს ხელმძღვანელობასთან ერთად შექმნილი აქვს კომპანია, რომელიც კომპანიაც ყულევში აწარმოებს რუსული ნავთობის გაფორმებას, ვითომ ქართულ ნავთობად, სადაც ქართული ნავთობი და მთელ მსოფლიოში გატანას და ამაზე უკვე სასანქციო პროცედურები მოქმედებს და მთელი მსოფლიოა შეყრილი ეს ოჯახი, მაფიოზა ოჯახი, მამამისიც წონებული ეს კახი ასათიანი, იყო ისეთ სპორტსმენი, როგორც ეს დანარჩენი სპორტსმენები რენ მაფიოზები და მოკლე სამწუხაროდ და დატოვა ქალიშვილი თავის შემცვლელად და ახლა ისიც გამოცხდა პირდაპირ არის რუსეთის ფედერალური უშიშროების სამსახურის წარმომადგენელი, მთელი ოჯახი, მეუღლე გოგელიაც და ეს ქალბატონი. ამაზე არავინ მთელ მსოფლიოში არ დაობს. წეგან დავიწყე საუბარი ვასაძე, ეს არის რუსეთის სისტემების ვიცე-პრეზიდენტი, ეს სისტემები არის ევტუშენკოვის კომპანია, FSB-ს დაქვემდებარებული კომპანია, სამხედრო სამრეწველო კომპლექსი, რომელიც მუშაობს აგერ უკრაინის ომთან დაკავშირებული მთელ რიგ მიმართულებებზე, მისი ვიცე-პრეზიდენტი 12 წელში შემხვდა წარმომადგენელი, ინფორმირებული წარმომადგენელი, ვინც რუსეთში იცოდა, საათ რა ხდებოდა და მითხრა, რომ კრემლი განიხილავს მაგას პრინცად, ასე ვთქვათ, მომავალ ხელმძღვანელად. 10 წელი იყო, არა, 12 არა, 10 წელი იყო. ხო, მაგრამ მე მედიოდა არჩევანი ახლა ივანიშვილი თუ ვასაძე საქართველოს მეფის ნაცვლად, პუტინ ნაცვლად და საბოლოო ჯამში იმარჯვა ამ ეს ოლიგარქულმა დაჯგუფებამ დერიპასკამ და უცერიევმა და მაგადა ეს მოათრიეს. თუმცა ის რომ მოეთრიათ, იგივე რუსული ხელისუფლება იქნებოდა. და სწორედ ეს ვასაძე იყო კურატორი ამ სპეცსამსახურებიდან იმისათვის რომ მოსკოვის ნება აღსრულებულიყო ქართული ეკლესიის საჭეთმყრობლის არჩევნებში. ახლა მე აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ ვანო ჩხარტიშვილი, ეს ბედისწერა ქართველი ერისა, გახდა ასევე რეგენტი, ასე ვთქვათ, პატრიარქის აღმზრდელი, დამსახელებელი. ეგ ხო არ გეპარებათ, რომ მეუფეებმა, 22-მა მეუფემ, ვინც ხმა მისცა, აი ამ ვთქვათ, ვერდიქტს. მინიმუმ ნახევარს ივანიშვილის ფული აქვს აღებული ჩხარტიშვილის ხელით მიტანილი. ამას შეიჭვარ შეგეპაროთ, აგერ დამსაჯოს ღმერთმა თუ რაღაცას ვაჭარბებ. ამას შეიჭვარ შეგეპაროთ და იმ დონეზე, რომ თვითონ დამფინანსებლები მიუშვეს ჩხარტიშვილი, ვასაძე, მაკა ასათიანი, ვინც ფული მიუტანა სინოდის წევრებს ამ გადაწყვეტილებაში დღეს. ისინი მიუშვეს საარჩევნო პროცედურების დროს სამების ტაძარში მაკონტროლებლებად, რომ მათ მიერ მოგთამულ მეუფეებს რამე ეშმაკერ შეჯდომოდათ უცებ თავში და არ შეეცვალათ გადაწყვეტილება.